გავიგავით, თქვენ 10%-იან მეწილეს წარმოადგენთ და რა არის ისტორია, რაზე დაობთ და რატომ გაგდეჭვები, რომ ბაზრობის ტერიტორია ხელოვნურად არის დამწვარი. Я могесамне პირველში მესამე თქვენს საყურებელს მე წარმოვადგენ სანდამ სხულიძეს ვარ მისი წარმომადგენელი 10%-იანი წილის ფლობელი ანუ მცირე წილის ფლობელი პარტნიორების გარკვეულწილად ინტერესებს წარმოადგენთ ჩვენ ჩემი კომპანია GSC და სანდამ სხულიძე 2009 წლიდან მოყოლებული ბაზრობასთან არა მარტო სანდამ სხულიძე არამედ სხვა მცირე წილის ფლობელები რომელსაც აქვს 5%-იანი წილი 10%-იანი წილები და ასე შემდგომ სადღაც ეს ჯამში შეადგენს 35-40%-ს ეს მეწილეები წლების განმავლობაში და პირისპირებაში ყოფიან ბაზრობასთან დომინანტ დაფუძნებდა რადგან ისინი ვერ იღებენ ამის განმავლობაში მომგებიანი ბიზნესიდან ვერანაირ დივიდენდს ასე ვთქვათ მოგებას აქედან გამომდინარე მათ შორის წარმოიშვა კონფლიქტი დომინანტმა დაფუძნებლებმა სადავეები შეაიღეს დირექტორი მათ ყავთ ალბათ წარმომადგენელი დანიშნული და სისტემატურად სასამართლო დავები მიმდინარეობს ამ წლების განმავლობაში არაერთ საკითხს 2009 წლიდან მოყოლებული ფინანსური პოლიციაც იყო შესული არაერთი დარღვევა აღმოაჩინა მცირე წილის პრობლემების ინიციატივით მოხდა ფინანსურ პოლიციაში განცხადებების საგნია იმიტომ რომ ძალიან უკიდურესად ძიმე მდგომარეობა იყო ბაზრობის ტერიტორიაზე არაერთი დარღვევა არაერთი გაყალბება დოკუმენტების აღმოჩნდა რის თაობაზეც სისტემას პასუხისგებაში მიცემული იქნა მაშინდელი დირექტორი თარ პირველი და სხვა და სხვა რიგი საკითხები რომლებსაც გამოს დაჯარინდა კიდევაც ფინანსთან ბაზრობა. რაც შეეხება მცირე წილის პრობლემებს ან ზანდამსხვილზეს და ბაზრობას შორის დაპირისპირება ეს უკიდურესი ფორმებში მიმდინარეობდა არაერთი ბურუსით მოცული ფაქტი ახლავს ამას წინასწორის გარდაცვალების ფაქტების თემდე გაუხსნელია. დირექტო ამჟამინდელი ადმინისტრაცია ამბობს რომ ზანდამსხვილიძე წილი გაყიდა და მას პრეტენზიები არ უნდა ქონდეს თემანდელ ფლობელებთან, იმიტომ რომ არაფერი ესახება ბაზრობასთან. აი ეს ნაწილები ხარით ზანდამ სხულიძე ამჟამად დაობს სასამართლოში. ზანდამ სხულიძე წილის გაყიდვის სურვილი არ ქონდა, მას ეს ნება არ სურდა. თუ ეს ნება მას ექნებოდა, წილის გაყიდვის სურვილი ექნებოდა, მხოლოდ ის შეთქვეს, თუ წილის საბაზრო ღირებულება ექნებოდა გადაფრინდა და ამ საკითხს ზანდამ სხულიძე უდიდგან გაყინებდა, რადგან ვერ ვიღებ დივიდენდს, მაშინ იყიდეთ ჩემი წილის საბაზრო ღირებულების ფასად. წილის საბაზრო ღირებულება შეადგენს დაახლოებით 2 მილიონ დოლარს, რადგან ბაზრობის ღირებულება შეადგენს საწყაც 20 მილიონ დოლარს. ამის შესახებ არსებობს სამხარაულოს დასკვნები, ჩვენ აღებული გვაქვს ეს დასკვნები, თუმცა სასამართლო რომ დაიწყო 2018 წელს დაინიშნა ექსპერტიზა და ექსპერტიზის დანიშნვის შემდგომ ამ საფაც წელიწადზე მეტი მოანდომა ექსპერტიზამ ამ კლების ჩატარებას თუ უძრავი კონების ღირებულება და ბაზრობის წილი რა შეადგენდა იმ ტერიტორიაზე და დადგინდა რომ თურმე ბაზრობის წილი 10%-იანი წილის ღირებულება არის 200,000 სადაც 2 მილიონი 20 მილიონის დაცვა. ანუ 2 მილიონის ნაცვლად სანდამ სხვილიძემ წილი გაყიდა 200,000 დოლარად. ან არ გაუყიდია სანდამ სხვილიძის ნება ეს არ ყოფილა. საქმეში შემოიყვანეს ესეთი პიროვნება, მინდობილი პიროვნება, რომელსაც მქონდა მხოლოდ უფლება, რომ ხელშეკრულება გასვლისების შესახებ გაეფორმებინა წილის ამ საქმეში ძალიან ესეთი გაურკვეველი წარმომავლობის პირები იყვნენ ჩართული. ზანდამ სხულიძე იძულებული გახადეს, რომ ამ პირობას დათანხმებოდა მათი თამაშის წესებს, ანუ ბაზრობის მიერ შეჩავარდებული თამაშის წესებს. იქ იყო საუბარი, რომ წილის გაყიდვას უზრუნველყოფდნენ საბაზრო ღირებულების ფასად და ეს უნდა ყოფილიყო 1-2 მილიონამდე თანხა დაახლოებით. და ამაზე ზანდამ სხულიძე ამაზეც კი წინააღმდეგ იყო, უბრალოდ თამაშის პრინციპი იყო ასეთი, რომ ზანდამ სხულიძეს ამ პროცესში მონაწილეობა და მოლაპარაკებებში მონაწილეობა არ უნდა მიიღო. ასე იყო გაურკვეველი დასახელების პირები ჩართულები ამ მოლაპარაკებაში, ეგრეთ წოდებული შუამავლები, რომლებიც აწარმოებდნენ ბაზრობასთან მოლაპარაკებას თითქოს, რომ ზანდამ სხულიძეს თავიანთი წილი მიეღო. საბოლოოდ აღმოჩნდა ისე, რომ მინდობილი პირს გააცნებინეს ანგარიში, რომელსაც ამის უფლება არ ჰქონდა, რომ წილის ღირებულების საფასური მიიღო, კანონებას ამის უფლება არ ჰქონდა. ბაზრობის წარმომადგენლებმა გააცნებინეს ანგარიში, ჩაულიცხეს 200,000 დოლარი და ხა ამ მიდობელ შუამავლებს და ასე ვთქვათ შუამავლებს, თუმცა ზანდამ სხულიძეს არანაირი კაპიკი, არანაირი თეთრი და არც არავის არ მიუწია ეს უფლება მოცილება, რომ წილის ღირებულების საფასური ვინმე სანდამ სხულიძის გარდა მიიღო. ნახეთ, დღევანდელი ადმინისტრაცია აცხადებს, რომ ჩვენ თანხა მინდობილ სანდამ სხულიძის მინდობილ პილს ჩაულიცხეთ. ეს არის ის, რომ ეს არის ის. თუ ეხლა დავა
ედაოს იმპირს გადაცა თუ არა ეს არის სიცრუე ზანდამ სხვილიძის მინდობილობით არავისთვის არ მოიცია მინდობილობა იმის თაობაზე რომ თანხა მიიღო ზანდამ სხვილიძე მინდობილობა გასცა იმაზე რომ ხელშეკრულება წილის გასხვისების თაობაზე ხელმოწერი ყოფილიყო და არა თანხა მიღებული ამ შემთხვევაში ხო შუამავალზეა პასუხისმგებლობა ანუ შუა ხო ნახეთ ტვირთი იმაზეა ვინ თანხა გასცა თანხა როცა გაცაბაზრობა პასუხისმგებლობა მეტი უნდა გამოიჩინა თუ სამართლებრივად მიდგებით ამ საკითხზე მიიღებს მიიღო გამყიდეს მიიღო ღირებულება საგნის რეალურად საგნის ღირებულება გამყიდვას არ მიუღია მიიღო მესამე პირმა სწორედ ეს ტვირთი ეს პასუხისმგებლობის ტვირთი ესე იგი გამოდის უსაფრთხო გამდიდრებასაა ადგილი ვიღაცის მიერ შეიძლება ბაზრობა უნდა მოთხოვოს ვინცაც არასწორად ესაც გადაუხადა ფულის უკანდაბრუნება თაღლითობასთან გვაქვს საქმე თაღლითობასთან გვაქვს საქმე სისტემის ამხის კუთხიდან პროკურატურაში გენერალურად შეტანილია ამ საქმეზე გაცხადება მიმდინარეობს საგამოძიებო პროცედურები და შესაბამისად მიეცემა ყველაფერს თავისი მსვლელობა ერთიდან 9-ზე 9-ია რომ ზანდან სხვილიძის მიმართ წლების განმავლობაში ბაზრობის წინა არაერთი უკანონობას ხონდა ადგილი ყველაზე მნიშვნელოვანი და ესეც იმას მეშვიდე რომ ამ საქმესთან ძალიან ისეთი კავშირები ჩას ხელისუფლების მაღაჩინოსნების მხრიდან ძალიან ისეთი კაფიო ხაზებით გასული კავშირები ჩას აი მაგალითად ერთ დეტალს მოგიყვებით და გიამოთ ჩვენ 2018 წელში მივიღეთ სამფარაულისგან დახსულების ეროვნული ბიუროს ჩართულობით დასკვნა რომ წინის ღირებულება არის დაახლოებით 20 მილიონი ლარი ნახეთ ერთი და იგივე უწება სამხარაულის ეროვნული ბიურო. გეუბნება 20 მილიონი არის ამ ბაზრობის წილის ღირებულება თავისი უძრავი კონებები, თავისი აქტივები და თავისი პასივები. ამის შემდგომ, როცა სასამართლო პროცესები დაიწყეთ და დაინიშნა სასამართლო ექსპერტიზა უკვე, რომ ჩვენ დაგვესაცხა წილის ღირებულება იმასთან დაკავშირებით, რომ მე არ გავყიდიდი არამცდარს 200,000-ად ამცეს, იმიტომ რომ ჩემი 10%-იანი წილის ღირებულება დაახლოებით 2 მილიონ ლარში ადგენდა. აქედან გამომდინარე ჩვენ მოვითხოვეთ სამხარაულო ექსპერტიზა რომ შესაბამისი ნიშანი გარკვეულიყო და ეს ფარდობიტობა დადგენილიყო ფასთან მიმართებაში და სადღაც სამხარაულის ბიურო ამას ანდომებს დაახლოებით წელიწადზე მეტს ამ პერიოდში სამხარაულში გადადის ფინანსური პოლიციიდან ხელმძღვანელად ისპირონება რომელიც თავიდანვე ჩართული იყო ფინანსურ პოლიციაში ბაზრობის მეწილეებს შორის დავაში და სახელს და გვარს არ ვასახელებ და შემდგომ უკვე სადღაც წლის ბოლოს გამოდის დასკვნა სამფარაული და რომ თითქოს ბაზრობის წილის ღირებულება 10%-იანი წილის ღირებულება შეადგენს 200,000 ზუსტად იმ დაფას გადაფას გადაუწეს და არა 2 მილიონ ლარს ანუ ეს ორი ერთი და იგივე უწრების მიერ გაცემული დასკვნა ერთმანეთს უპირისპირდება უფრო მეტიც დაუგვირდით ჩვენ რადგან გრძნობდით და ვიცოდით რომ შესაძლოა აქ რაღაცა მაკინაციას კონდა ადგილი ბაზრობაზე ავიღეთ და 45 კვადრატული სხვა ფიზიკურ პირს შევატანეთ განცხადება სამფარაულში და შევაფასებინეთ. სადაც დაგვიწერეს, რომ კვადრატული ღირებულების მიხედვით, საერთო ფართობზე რომ გადაამრავლო ის ჯამური ღირებულება, გამოიყარეს სხვა 20 მილიონი ლარი ღირებულება. გესმის, დროის ერთ პერიოდში ერთი და იგივე უცხების ხელმძღვანელი იძახის, რომ ღირს 20 მილიონი და სხვადასხვა შრომელ სასამართლომ დანიშნა, იძახის, რომ ღირს 2 მილიონი. ეს ასე დაუშვებია. ეხლა ასე დავთ თქვენ იმაზე რომ ეს ორი გამქრალი 200,000 დოლარი დაიბრუნოთ თუ რეალურად ჩვენ დავთ იმაზე რომ გარიგება არ დადებულა, გარიგება არ შემდგარა, გარიგება დაიდო იძულებით. ზანდაცულზე მიიყვანეს ამ ეტაპამდე და მეორე გარიგების ღირებულება არ არის გადახდილი. საფასური არ აქვს ზანდაცულზე მიღებულ შესაბამისად, რადგან არ შემდგარა გარიგება ის უნდა იქნეს ბათილად ცნობილი ეს გარიგება უნდა გავაკეთოთ. ამაზე ესო. თანხა ჩაერიცხონ დობით აღჭურვილ პირს. ორივე მხრიდან დობით აღჭურვილ. ვინ არის ეს პირი სადარი და არის თუ არა დაკავებული რომელმაც თანხა მიიღო და გაქრა? დობით აღჭურვილი პირი აცხადებს და ამბობს სასამართლო პროცესებს გააცხადა რომ მე ეს ფული ზანდაც ფულიძის არ გადამიცია. ეს ფული აიღეს შუამავლებმა, ვინც ამ პროცესში თითქოს მოლაპარაკებას აწარმოებდა ერთის ფული ბაზრობის ხარეზე მეორე სული ზანდას სულიძის ფარეზე რომ მოხდარიყო ბაზრობის წილის გაყიდვა ზანდას სულიძე ამის წინაამდე იყო ვინ არიან ეს შუამავლები ეს პირები დღეს არ ჩანან საერთოდ ეს პიროვნებები ამის სახელია ასე თქვა სამხა გაიტაცეს კი ბატონო ამ საკითხთან პროკურატურა შეტანილია განცხადება და იმდინარეობს გამოძიება ამ საკითხთან დაკავშირებით ეს პირების დასახელებულია ეს პირები სასამართლო პროცესებს დასახელდა კიდევ უფრო საინტერესო ფაქტია სასამართლო პროცესზე ჩვენ გოსამართლეს დავდეთ ორი ურთიერთსაწინააღმდეგო დასკვნა
ერთი და იგივე უცხების მე კაცემული პროცესორი 300 ფუნტს, სადაც 200 ფუნტში წელია რომ ის 20 მილიონი და ერთ დასკნაში რომელიც სასამართლოს დაცხადებია წელია რომ ის 2 მილიონი და სასამართლოს თხოვნით ექსპერტები დაკითხული იყვნენ ესეთი ეგიოპირები სასამართლო პროცესში. რადგან სასამართლო უნგარი მითხრა და არ დაკითხა ეს პირები ისე მიმდინარეობს ეს პროცესი უკვე დასასრულ ფაზაშია პირველი საკითხი. ეს გადავიდეთ ამ ძრო და ბაზრის დაწყვეტზე დივერსიას ეთქვენდი ზანდან ესეთები იქიდან გამომდინარე წარმოიქმნა რომ ბაზრობის დომინანტ დაფუძნებლებს შორის ჩვენი ინფორმაციის ამჟამად უკვე არის განხეთქილება დომინანტ დაფუძნებლებს შეიძლება მე სახელების და გვარების დასახელებისგან დავშვიკავ იმიტომ რომ ეს ჩვენი ინტერესი არ არის ბაზრობის ირგვლი პირველად თავასაც არაერთი ფაქტია გარდაცვალების მკვლელობის მუქარის და სხვადასხვა ფაქტები რომლებიც ბურუსით არის თქვენი მოსული გარდაცვლილი ვახტანგ კახიძე, მე არ ვიცი ეჭები და ფიქრები განდამსხვრიცაც არ და ყველა მცირე წინისწრებს გააჩნია ამასთან დაკავშირებით და შიში იმისი რომ მოსალოდნელი საფრთხის წინაშე ნებისმიერი ამ ბრძოლაში ჩაბმული სიცოცხლე გას რეალურად ვახტანგ კახიძე ვინ შეიძლება ახორციელებდა ეს მე ამას არა გარდაცვლილი ვახტანგ კახიძე ხა ვიცი ქილება რომ მოკლოთ მე არ ვესურა ქილერმა ვახტანგ კახიძე გარდაცვლილი მე არ ვიცი რა იქ საგამოძიებო პროცესები არ დადგენილა ჯერ მეცილე რა თქმა უნდა მეცილე იყო 15 წლის პრობლემა იყო როგორც ვნახე ინფორმაცია და წლების განმავლობაში დაობდა ბაზრობასთან და უკიდე გარო დაპირისპირება ქონათ ერთმანეთთან ამ წლებიდან გამომდინარე ისიც ვერ იღებდა ეს ადამიანს ეს ადამიანი შეიძლება როგორც ამდაშულზე დივიდენდს და გარკვეულს და წინეწილის პრობლემები ანუ ვახტანგ კახიძე ერთ-ერთი სხვილი წილის პრობლემები რომელსაც ასევე ფინანსური რესურსი ჰქონდა საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ ძლავრი პოზიციებით უნდა აი თემაზე გადავიდეთ ანუ დივერსია და დამწრობა დივერსია იქიდან გვაქვს ეჭვი მხოლოდ ეს ეჭვია და ვარაუდი იმასთან დაკავშირებით რადგან დაპირისპირება დომინანტ დაფუძნებლებს შორისაც პარტნიორებს შორის და იქაც უკვე კონფლიქტი წარმოიშვა ძალიან ესეთი ახიდან გამომდინარე ფიქრობთ რომ რეალურად ამ ბაზრობის ირგვლი არსებობს რამოდენიმე ვერსია ნახეთ ზანდამსხვრიდეს რომ არსებობს იქ მაკეტი უნდა დაანგრევა უნდა ნახეთ კიდევ რა ხდება რა მიმართულება მაკეტზე როგორ მაკეტზე სხვათა შორის და უარყო იქ იყო ესეთი საუბრები რომ თვითონ იყო ინვესტორი ამისი ვისაც აქვს შენებლობის განხორციელება უნდა და ვისთან შორის იყო ეს საუბარი აი ეს დეტალურად ხა ვერ გებით მაგრამ იყო ეს კულუარულად ეს საუბრები არსებობს უფრო მნიშვნელოვან ხარზე თუ რატომ აწყობდა ვისაც იცავს ინგლისურს, მას აქვს ეს ინფორმაცია. დიახ, მას აქვს ეს ინფორმაცია, თქვა უნდა და ეს ამ ინფორმაციის შესახებ მან გააჟღერა. და მისგან აქვს მე ეს ინფორმაცია. რას მინდა ხაზე გავუშვა. ნახეთ, რატომ ჩვენი ეჭვები და ვარაუდები რატომ უფრო რმავდება ამასთან დაკავშირებით. ბაზრობა დაიწვა და მიმართულება მიდის მუნიციპალიტეტისკენ, მერიისკენ, რომ თითქოს ზიანი აანაზღაუროს ამ ბაზრობის დაცვის საკითხთან დაკავშირებით. რატომ დაზარალებულები რატომ უნდა დააკმაყოფილოს მერია, რატომ უნდა დააკმაყოფილონ ქვეყნის ბიუჯეტით ეს დაზარალებულები. როცა იმ ბიუჯეტში არის ჩვენი ფული, რატომ როცა ბაზრობა პირდაპირ პასუხისგებელი არის, რომ დაიცვას უსაფრთხოების წესები, თელი წინაპირობები რომ არ მოხდეს ესეთი საგანგებო მდგომარეობა, დაზღვევა არსებობს ამასთან დაკავშირებით და ათასი რიგი სამართლებრივი ფაქტები არსებობს. და ასევე საბუთს წარმოადგენს რომელსაც ან პროდუქტის საბუთს ვერ წარმოადგენს შესაბამისად კვადრატი ვინ რატომ მაშინ მერია რატომ ოპტის ამ ხალხს უთასლავს რატომ გაცხადა მერია სადაც არა მე გავიგე ტელესატელევიზია პროცესი გაგა ქუშინ ადვოკატმა თქვა რომ ვინც საბუთებს წარმოადგენს რატომ ეს საბუთი სრულად დაუნაცვლებდა ვისაც არ აქვს კვადრატულზე 500 ეს უსაფრთხოების დაზღვაზე საუბარი, როგორც თუ არ ვწები ასეთი დაზღვის უძრავი კონების დაზღვის საკითხი, მათ არ ქონდათ გაკეთებული, ანუ ხანძრისგან მიყენებულ ზიანს ბაზრობას როგორც ჩანს, არ უნდა დაზღვას დაზღვა, ვესანტის დაზღვა იყო, კი ბატონო და ხა. ნახეთ როგორ არის, მე რას საკითხს, საკითხში გამოიყვანეს კომპონენტურად და პოლიტიკური სარჩული მიცეს ამას, აქტიურად თითქოს მუნიციპალიტეტის პასუხისგებლობა არის ეს. რომ მიხედოს ამ მოვაჭრებს, რაც არის არასრული კონტექსტი აბსოლუტურად, ამაზე პასუხისგებელი არის სადაზღვაო კომპანია და ბაზრობის ადმინისტრაცია, რომელიც ზალდებულია რომ უზრუნველყოს იქ მოვაჭრების უსაფრთხოება. ეს კონტექსტი მინდა მე რომ სწორად გამოვა სამხაზონა და არა ის რომ ხალხის ბიუჯეტისგან უნდა ფინანსდებოდეს რომელიმე კერძო სუბიექტებს შორის არასრული კონტექსტი. არასრული კონტექსტი. ბაზრობის ადმინისტრაცია ამბობს რომ ის თავად ძალიან დაზარალდა, საკმაოდ დიდი აზარალი და მას დაზღვა არაფერს უნაზღაურებს. ის მისი პოზიცია როცა უსაფრთხოება, უსაფრთხოების სტანდარტები ბაზრობას შენებლობის პროცესშიც
არაერთი დარგოები ჰქონდა მოუჩინეს. არაერთხელ იქნა დაჯარებული ამის საუბარზე, მე მაგ ამის შესახებ ინფორმაცია. შესაბამისად ის ხშირად ანუ ზედაც თქოს არ გვაქვს საფრთხეების სტანდარტებს და პირობებს და თუ დადგა შემთხვევა ასობით უნდა აღდგოს ამ შემთხვევაზე ბაზობა. საკმაოდ სოლიდური ორგანიზაცია, საკმაოდ ძლიერი ბიუჯეტის მქონე და შესაბამისად ამაზე ანუნალოს პასუხი და არა სახელმწიფო ბიუჯეტმა. ხდებით ასე, ხო, პრესი გამიგდა მინდა ეხნასგან. მე დიდი ზიანი მიმადგა და მოდი თქვენ კარგად იყავი. ეს ასე არ არის. ის ადამიანები წლების განმავლობაში რომ იქ მუშაობენ და შრომობენ, ბაზრობის ინტერესებს ემსახურებიან და ბაზრობას ამდიდრებენ, არა მარტო თავისას. ხდებით ასე, ხო? რესაშენებაზე იყო საუბარი ხო? ეს არის დავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობა, უნდა ყოფილიყოს იმით სავაჭრო ცენტრი, უნდა ყოფილიყოს საცხოვრებელი კომერციული პარტები და ასე შემდეგ. ქვია წარმოთ რა არის 9000 კვადრატული მეტრი საუბარი. საკმაოდ დიდი ფართობი თბილისის ცენტრში. ეხა სასამართლო დავა რა ეტაპზე ხართ? ჩვენ ვართ უკვე სასამართლო დავის ბოლო ფაზაში, გარდამავალ ეტაპზე. ის ხმა, რომელიც ამ საკით ზანდავსხულის მხრიდან მოყვება, ეს არის უსამართლობის ძალიან დიდი ხმა. წლების განმავლობაში ეს ადამიანი უკიდურეს მდგომარეობამდე მიიყვანეს. ყველა ბინადაკარგა ამ დავაში, ანუ საბოლოოდ ამ დავას ფინანსები ჭირდება, ამ ბრძოლას ფინანსები ჭირდება. ყველაფერი შეალია ზანდავსხულზე ამ პროცესებს და ამ დავას როგორ წარმოგიდგენია თქვა თქო, რომ რაღაცა სიმბოლო ფასად წელთან მიმართებაში მიზარმი მე შეიძლება 200000 ვიღაცისთვის ბევრი ყო რა წელთან მიმართებაში იყოს სიმბოლური და ამ ფასად რატო გაყიდი და ზანდაცულზე ამცეს რა წინაპირობა ედგა ამის საერთოდ არ ყო რატო თქვენ ამბობთ ზანდაცულის გასასახსარებლად ხო იყო თანახმად აი ძულების ნიშნე ნახე ზანდაცულზე შეხვდეს რომ შენი პროცესში მონაწილეობა გამორიცხულია მოლაპარაკებებს ამ პროცესებს ჩვენ წარმართავთ ან მიიღებ დივიდენდებს შენი წილის პროპორციულად ან გავყიდით წილს იმ ფასად, რაც არის მის საბაზრო ღირებულება. და საბაზრო ღირებულება იყო 2 მილიონი ლარი. ანუ ეს იყო სიტყვიერი მოლაპარაკება. ეს იყო სიტყვიერი საუბარი შუამავლების მეტანილი ინფორმაციიდან გამომდინარე. თუმცა ზანდამ სულიძე ამაზე წინაამდეგი იყო. მათ ხოვეს რომ გაეცი მიდობილობა რომ ჩვენ ვაწარმოთ მოლაპარაკებები და ეს პროცესი წილის გაყიდვასთან დაკავშირებით საბაზროსთან. მიდობილობაში ეგ არისო არც ღირებულება გასაზრდელი და ღირებულად უნდა გაყიდულო. არც ის იყო გასაზრულო ღირებულების თანხა შეეძლო მინდობილობას. რატო თანხა? ეს არის უცნაური აღირებას. რატო თანხა? გასი, გასი ძილის ფლობელი, რომელსაც ასე ხელშეკრულების გარეშე ესე სიტყვები გვისარგებლო შეთანხმება და უცბად ასე თანხდება და ვიღაცა შუამავალზე რაღაცა ამიტომ არის საქმე სასამართლოში ამ პროცესს ვიდრეს მოხდებოდა კონდა ტელილი გიწინაპირობები კომპლექსურად ადამიანის მიმართ ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური ზეწოლა და შევიწროება ემუქრებოდნენ რამე რა თქმა უნდა იყო რომ შენ ვერაფერს საერთოდ ვერ მიიღებს საერთოდ დარჩები ისე შეფასება შეფასება ოჯახი ამას წინახდა ტელილი გი საკითხები არაერთი მე ახსენე ფაქტები კონკრეტული სადაც ძალიან სავალალო შედეგები დადგა ისიმები გაფეხლა აი ამდენი ჩვენ გვაქვს საბოლოო სასამართლოს იმედი იმიტომ რომ სხვა გზა ჩვენ არ ჩვენი ვერკები რომ ბაზრობას საკმაოდ სოლიდური შემოსავალი ფინანსები რომლებიც რეალურად ციეცის პრობლემა უნდა მიიღო ვერიღები და აფინანსებს მიმართავენ იქითკენ რომ ასე თქვა დომინანტ ცირეცის პრობლემები მუდმივად დაჭარბულ მდგომარეობაში იყვნენ და უკვე ხაი 200000 დოლარზე ხართ თანახმად ამას იქეთ კიდევ რამეს იყო ჩვენ არაფერს არ ვთქვით ჩვენ ვთქვით ამ ხელშეკრულების ბატონობას იმიტომ რომ ამ ხელშეკრულების ბატონობას ამდან ნებისისუსტე აქვს და ზანდამსხულიძეს და ესნება ზანდამსხულიძის არემო ამიტომ ვთქვით ამ გარიგების ბატონობას გარიგება დადებულია იცულება შეგადები კარგი ეჭი არა აი ვერ